მეტი გვაქვს, მე მგონი. დიახ, პორტრეტი ვიდრე ვუხმობთ მას სტუდიაში თავის შესანიშნავ ოჯახთან ერთად, ჩვენ გვინდა რომ მისი ბიოგრაფიული შტრიხები შეგახსენოთ. დაღლილი თაობა ვერასტროშოს შექმნის ახალს. გიორგი ვაშაძე 36 წლის, დაბადების ადგილი ჭიათურა. თბილისის ტექნიკურ უნივერსიტეტში დაეუფლა სახელმწიფო მართვის სპეციალობას. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში იურისტის სპეციალობას. აქვს ჰარვარდის ბიზნეს სკოლის ლიდერობის განვითარების პროგრამაში მიღებული გამოცდილება. ყავს მეუღლე და სამი შვილი. დაიწყო ინტერპოლის ინსპექტორობით, განაგრძო პარლამენტის აპარატით და დიდი ხნით შეჩერდა იუსტიციაში. 2007-დან 2012 წლამდე აქ მან გაიარა კარიერული კიბე რეგისტრაციის სამსახურიდან რეესტრის გავლით იუსტიციის მინისტრ ზურაბ ადეიშვილის მოადგილეობამდე. თბილისის იუსტიციის სახლში ვაკეთებთ ქართული რეფორმების სპეციალურ ცენტრს, იმდენად დიდია უცხოელების ინტერესი. იყო 2012 წლის მოწვევის პარლამენტის დეპუტატი, წარმოადგენდა ნაციონალურ მოძრაობას. პარალელურად მუშაობდა უკრაინაში ინოვაციებისა და განვითარების ფონდის ხელმძღვანელის პოზიციაზე. ასევე იყო და რჩება უკრაინის პრეზიდენტის ადმინისტრაციის მრჩევლად. ნაციონალური მოძრაობა დატოვა გასულ წელს. ნაციონალური მოძრაობა ვერტიკალური ცენტრალიზებული სისტემიდან ვერ გადავიდა პლატფორმა მოქნილ მექანიზმად, რომელიც შეიცავდა ახალ ენერგეტიკას. დღეს ვაშაძე პარტია ახალი საქართველოსთვის ლიდერია. ახალი საქართველო, ეს არის ეკონომიკური სასწაული, რომელიც ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველამ ერთად. რამდენიმე წუთში პირველებში დედაქალაქის მერობის კანდიდატი გიორგი ვაშაძე. გავიზარე, წავედი. გიორგი ვაშაძე ერთობა ახალი საქართველოს თბილისის მერობის კანდიდატი ოჯახთან ერთად, მე მინდა მოვიწვიო ჩვენთან სტუდიაში. მე მგონი აღარ უნდა ჩვენთან პატარა. საღამომშვიდობისა. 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 ანასტასია დარჩა. ერთი დაგვრჩა გზაში, მაგრამ არა. როგორ შემოვითხოვთ, იქნებ თქვენმა პროგრამამ შემოიწვიოს სტუდიაში. კარგი, რაღაცას მოვახერხებ. კი. ბატონ გიორგი, დაიკავეთ თქვენი ადგილი. დავით უსუფაშვილმა ლამის დაგვაზეპირებინა თავისი სლოგანები. ნახოთ თქვენ რა გამოგივათ ჩვენს ჩვენ უფრო მარტივი გვაქვს. რაღაცა ძალიან ჩახლართული. დაიკავეთ თქვენი ადგილი. თბილისის ლიდერთა შორის. შენ მეფე სტონგაქს. ბატონო გიორგი, აი მე ანონსი მქონდა რომ არაერთი უცხო